თავშევიკავებდი ისტორიის ფურცლებზე საკუთარი სახელების დამკვიდრებისგან, იმიტომ რომ თუ ვინმეს არ უწერია ნათელი მომავალი ამ ფურცლებზე, სწორედ ამ დარბაზში მსხდომ ის ადამიანები ხართ, ვისაც გამოცხადებული ქვეყნის ღალატის ქრონიკა გაქვთ დაანონსებული თქვენი 2-3 უკვე კენჭის ხრით. ეს ყბუილი თქვენი კოლეგების მიმართ განახორციელთ, როდესაც იგივე ტექსტებით უსამართლოდ აქეთკენ ისჯვერენ ხელს. ვერანაირი თქვენი ხენშესვლა, ბაბატონ შალვა, შეგიძლიათ ეს თქვენი კოლეგები გააჩეროთ მოღალატეების რიგები და თუ არ შეგიძლიათ? შეგიძლიათ? ძალიან გთხოვთ, ან გააჩერეთ, ან იგივე უფლებებით ასაზრდოეთ თქვენი კოლეგები, რომლებიც იგივე ტექსტით საუბრობენ და დაიცავით უფლებები ყველასი თანაბრად. შენ უბრალოდ ვინ მასწავლის ეს რომელი იყო ეს ლაპარაკი? შე წერმეთყელო, შე როგორ უნდა მასწავლო ეს ლაპარაკი? როგორ უნდა მასწავლო ეს ლაპარაკი? დააბრძანდით, დააბრძანდით რა, თქვენ ადგილზე რა ლაპარაკი ისწავლეთ რა. ქერო გჭირთ ხალხო, თუ შეიძლება დრო ჩამირთეთ რა, ეხა ვიცია ჯაფარიძეს და დაკარგულ დროს მიართული ეხა დროის ხარჯად რაციონალურად. ხალხო, თქვენ ეხა რო გჭირთ ჩემ ტერს, ისეთი უბედურება და ისეთი ღრუბელი ადგას თქვენს რეპუტაციას. ეს არ არის ნორმალური და არც ერთ შემთხვევაში ეს არ დარჩება საქართველოს ისტორიაში უყალოდ. თქვენ გონიათ, რომ ეს ხახბრალობა, რომელიც ქუჩაშია, რომელსაც ხალხის მღელვარებაში ხედავთ, არის წარმავალი? ასე არ არის. საქართველოს ისტორია თქვენი სურვილების მიხედვით არ იწერება და არ იმართება. თქვენ უყურებთ, რომ ერთი საკითხი სირგული გაერთიანებული ხალხის მასშტაბური გამოსულები კი არ არის. აქ არის უკვე ჩამოყალიბებული ეროვნული მოძრაობა, როდესაც საყოველთაო გაფიცვას ეფუძნება თეატრებში, უმაღლეს სასწავლებლებში პროტესტი, პროფესორ მასწავლებლებში, სტუდენტებში, მომხერლებში, სპორტსმენებში. ამას აღარ ქვია ერთი საკითხის ირგული გაერთიანებული პროტესტი. ეს არის ეროვნული მოძრაობა. უნდა გესმოდეთ, რომ თქვენი ღარიბი, თქვენი უმწევ და უმწიფარი პოლიტიკით, როდესაც ამბობთ, რომ საქციები არაფერს მოუტანს ქვეყანას და გონიათ, რომ თურმე ჩვენის ფობია გვაწუხებს და გვეშინია, თურმე ვეღარიფრეთ ამერიკაში და ამით უნდა დავივჩიდო თავი და ზესტაფოში შვიდად გადაადგილდებით, ეს არ არის ჩვენი საწუხარი. ჩვენი საწუხარი გახლავთ საქართველოს მომავალი, რომელსაც დააკარგვინეთ პერსპექტივა და ამდენი მეგობარი, რომელიც დამოუკიდებლობის მოპოვიდა დღემდე ამ ქვეყანამ შეიძინა. თქვენ წახვედით ირანში და ჰეზბოლა და ჰამასთან ერთად დადეკი სამეგობრო წრეში. ეს არ არის ჩემი ქვეყნის ოცნება და ნატურა. ვის მკვდარს ტიროდით ირანში გამაგებინეთ, როდესაც გაკოტრებულები სრულიად ბანკროტები ბრძანდებით პოლიტიკურ ასპარეზზე? საქართველოს ყველა მეგობარი წაართვით, ყველა პერსპექტივა მოუკალდა და დატოვეთ მხოლოდ და მხოლოდ ყველაზე დიდი ომის პარტიის პირისპირ, რუსეთის პირისპირ საქართველო. ჩვენი მომავალი როგორც არ უნდა განრისხდეთ, ჩვენი მომავალი გარეთ პასუხს მოგთხოვთ, არა იმიტომ რომ დღეს დასრულდება აქ პროცესი, არც ერთ შემთხვევაში. ჩვენ უპირველეს ყოვლისა მოსაპოვებელი გვაქვს არჩევნების უფლება. დღეს თქვენ თქვენი განაჩენით საკუთარ თავს დაუწერეთ პოლიტიკური ნეკროლოგი. დარწმუნებული ვარ, ყველა მისცემ თხას მე არ მაქვს ილუზია, რომ ვინმე თქვენგან გათავისუფლებული მონადა სპარტაკი აღმოჩნდება. მაგრამ იცოდეთ, რომ 28 მაისი თქვენი დაისი იქნება პოლიტიკური და ამას შეეგუეთ.